მოგესალმებით ყველას. დაგიბრუნდით პაუზების შემდეგ იქ ციგნიო, იქ ისაო, ესაო რაღაცები, მაგრამ დაგიბრუნდით მაგრესი რეცეპტი. და დღეს ჩვენ მიმზადეთ შობას და დაკავშირებით იტალიური გამოჩულ ტექს პორკედა. სანა მე აი უნიკალურ ხორცის ნაჭერს მივხვდები დავამუშავებ, მაგრამ ეკეთოთ აფაზე მოუთუშავზე რას? აფაზე მოუთუშავ. ორ თავ ხავს, ერთ თიან ნიორს ძრელა დაჭრილს, ასევე დავამატებს საქმეს, ეს გახლავთ. კონდარი, ერთი სუფრის კოლზი, სავსე, ასევე სალბის ფოთლები, ესეც ერთი სუფრის კოლზი, სავსე და როზმარინი. იმე დოსით. ლოვერში რასაც ხორცთან ვაკეთებ, არის ის რომ ხორცს კარგად მომარილე და ვაკეთებ. ერთხელ მე ხორცი გავსერე, რომ ყველგან კარგად დაუჭდეს მარილი და კუნელი. ხორცი ყველა როიცოდეთ ეს რა ნაჭერია? ეს არის pork belly, ეს ეძახიან, ანუ დაახლოებით აი ეს ნაჭერი, ანუ ღორის მუცელი, ნეკნების და მუცლის მხარე. იტალიურად პანჩეტა. ამ ხორცს მეტი არ ქნევა, ამიტომ იძახოთ შენია რომ ქეთოს დავუმოვნოთ აი მასას როდის გადმოგვიტას ჩვენს ხორცზე, რომ მე გადავაყიდოთ. ქიშმიშ, დაახლოებით ერთი მუჭა საკმარისია. დამატებ ამარა ჩოლობრივ არგრის ჩიფან ყურადა. მე ვამატებ წითელ ტკბილ ღვინოს, მადლობა ბაჭო. ეხლა ის რა გაგჩენია? სანამ გვინო ბოლომდე ამოშა, ცოტა წვენი გადაჩება, დავამატოთ 150-200 გრამის საფანელი. მოდი. საფანელი დავამატეთ. მე დავამატეთ ცოტა ზეთი და სულ ცოტა მარილი. Ну, ნახევარ ჩაის კოსი. და ეხლა რას ვაკეთებთ? მოამზადეთ თქვენი ხორცი და გადმოვიტანოთ მასა მთლიანად. ეს თავისუფლად. ხო, მე რო აი ამას გადავახვევ, აი ამას რო გადავახვევ, თოკით უნდა შეკრავ. ეს შეკვის მეთოდი ცოტა სპეციფიურია, ჩვენც ეხლა ვსწავლობთ და აი მარტივია. ხო, იდეაში მარტივია, აი ნახოთ რა გამოდგა. მოკლედ დავიწყოთ ხოლმე. დავიწყოთ. Thank you.
დარჩენია, რომ აი ეს შეკრული და რაღაცნაირი პორკეტა გადმოვიტანო ჩვენ საცხობ დაფაზე, სადაც ტაფილოები და ხახობი გვაქვს. შუაში დავდოთ ზეთი. ცოტა ბევრი არა. აი ეგრე. შეაზიდეთ. ხელით კარგად შეაზიდეთ. რომ ის ყველაფერი მისი უდიდებულესობა შევიდა ღუმელში, რომელში ჩვენ დავასხით წყალი, ცოტას კიდე დავამატებ, აი არ უნდა მიაღწიოს ხორცამდე. ესე ვთქვათ, ითუხთუხოს ამ წყალმა და ჩვენი პორკეტა უნდა დარჩეს წვნიანი. ეს ყველაფერი შედის 220 გრადუსზე გახურებულ ღუმელში პირველი ნახევარი საათი. შემდეგ 150 გრადუსზე. რამდენი ხანი დარჩება? 3 საათი. მაგრამ ამასობაში შობაც დადგება. წავიდა. შევიდა. სამი, ორი, ერთი. აი, დაწყალებო. ვიუცავ, პორკე სამსა. ნაკეთა გრახდება. ერთი წუთი რომ მოიწიოთ, თუ შეიძლება თქვენს ყურადღებას მოვითხო. ხმა, თუ შეიძლება? აი ესეთი უნდა იყოს ყურადღება. აი სადღესასწაულო გერზია რა, აი გემრიელესია. უბრალოდ გემრიელესია რა. მარტივად რომ გითხრათ, ამ რეცეპტის მომზადებას ბევრი არაფერი არ ჭირდება, სჭირდება არაჩვეულებრივი ნაჭერი ხორცი და დანარჩენ თქვენი ფანტაზია. რაც შეეხება ჩვენს გვერდს, ძალიან გთხოვთ რომ მოიწონოთ, ნახეთ სხვადასხვა ვიდეოები, რასაც გამოგიტანთ ჩვენი გვერდი და ასევე ჩვენი წიგნი ძალიან კარგი სახალხო საჩუქარი გამოდგა. გამოიყენეთ თქვენს ეს შესაძლებლობა. კარგად. ნამდვილად.